40 მილიონმა ადამიანმა ინტუიცია გადააქცია სატელევიზიო ფენომენად. თამაში, სადაც გამოცდილებას ვერ დაეყრდნობი. ინტელექტი შეცდომაში შეგიყვანს და ლოგიკა საგონებელში ჩაგაგდებს. აქ მთავარია ინტუიცია. 2010 წელს ტელეკომპანია იმედი იწყებს ახალ შოუს. წამყვანი, მოწვეული სტუმარი, სამი ექსპერტი და 12 უცნობი. არანაირი ვერბალური და ჟესტიკულაციური მინიშნება. მხოლოდ საკუთარი ინტუიციის იმედი. I want to play identity. Okay. NBC-ს, BBC-ს, რაი უნოს და კანალ 5-ის შემდეგ. მსოფლიოს სატელევიზიო რეიტინგების ლიდერი შოუ ახლა უკვე საქართველოში. გამარჯვების მოსაპოვებლად ინტუიცია გადამწყვეტია. შეგიძლიათ თქვათ, ვინ არის? გამოცადეთ თქვენი ინტუიცია. Is that your identity? მალე იმედზე.